გამარჯობა, ეთერში ღია ეკონომიკა. ის რომ მომავალი ტექნოლოგიებისა, რომლებიც ახლა ვითარდება, არავინ დაობს. Процеси, რომელიც მე-19 საუკუნეში დაიწყო, ახლა სულ სხვა ტემპით იკრებს ძალას. ტექნოლოგიებზე ხელმისაწვდომობა, ადრე მიღებული ინფორმაცია და კარგი განათლების სისტემა ეს იზუპირატესობებია, რომელიც დიდარ ქვეყნებს ჩვენთან, ღარიბ ქვეყნებთან შედარებით აქვთ, მაგრამ ეს სულაც არნიშნავს, რომ ამ პროცესით მხოლოდ მდიდრები იხეირებენ. ეს ტექნოლოგიები შესაძლებლობაა ჩვენაირი ქვეყნებისთვის, შესაძლებლობა, რომელსაც გამოყენება სჭირდება. ამ დროს კი ჩვენ კვლავ იმ ეკონომიკურ მოდელს ვართ ჩაჭიდებული, რომელმაც თავისთავად დიდი ხნის წინ ამოწურა და მხოლოდ პოსტტოტალიტარულ საზოგადოებაში თუ გამოდგება ოპერირებისათვის. Სწორედ ასეთ ტექნოლოგიებზე ვისაუბრებთ გადაცემის პირველ ნაწილში. ჩვენთან ერთად არიან ნინო მაჭარაშვილი, DataFest Tbilisi-ს დამფუძნებელი და ირაკლი ბიცკინაშვილი, DataMind-ის ინვესტორებთან ურთიერთობის ოფიცერი. ნინოსთან გადავაკითხოთ. ნინო, მოდით მოგვიყევით DataFest-ის შესახებ. აპირებს ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენი და სხვა მედია საშუალებების მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ იმისთვის, რომ უფრო მეტ ადამიანს მივწვდეთ და უფრო მეტი ადამიანი დავაინტერესოთ ახალი ტექნოლოგიებით, მონაცემებით, ხელოვნური ინტელექტით და იმ ეკონომიკური პოტენციური ბენეფიტებით, რაზეც სწორედ ჩვენ შესავალში ისაუბრე. DataFest Tbilisi არის საერთაშორისო მონაცემთა ფესტივალი, რომელიც ყოველწლიურად იმართება თბილისში და თავს უყრის ასობით ადამიანს, რომლებიც დაინტერესებულები არიან ან მუშაობენ უკვე მონაცემების სფეროში. ისინი შეიძლება სხვადასხვა პროფესიას წარმოადგენენ, სხვადასხვა სექტორს, მაგრამ მათ რაც აერთიანებს არის ის, რომ დაინტერესებულები არიან, როგორ შეიძლება აი ასე მულტისექტორულად ახალი ინოვაციური გადაწყვეტები მოუნახონ იმ სირთულეებს, რასაც ყოველდღიურად აწყდებიან თავიანთ პროფესიაში. წელს ფესტივალი ჩატარდა მე-7-ედ და ვუმასპინძლეთ 600-ზე მეტ ადამიანს და სხვადასხვა თემა მოიცავით აი ამ სამი დღის განმავლობაში, როცა ფესტივალი იმართებოდა თბილისში. და იმით რომ სტარტაპების მიმართულებას დაემატა, ხო? კი ბატონო, ჩვენ წინა წლებში დავიწყეთ, ასე ვთქვათ, ექსპერიმენტობა სხვადასხვა ფორმატის სესიები ქონდა ხოლმე სტარტაპების შესახებ, მაგრამ წელს უკვე მესამე დღე მთლიანად და მიეძღვნა სტარტაპებს და საშუალება გქონდა რომ 10 მეტი სტარტაპისთვის გვემასპინძლა, რომლებმაც თავიანთი პროდუქტი გააცნეს ჩვენს დამწყებს, პოტენციურ ინვესტორებს, პოტენციურ თანამშრომლებს და ასევე ძალიან ბევრი საინტერესო დისკუსია და პანელური მსჯელობა გამართა ფესტივალის განმავლობაში. აი ხო, როცა საუბრობთ რომ მე-7-ედ გამართა, უკვე ეს სხვა გამოცდილებაა, ხო? რო გადახედოთ მათ შორის საიდანაც დავიწყოთ. რამდენად მაღალია სურვილი და ჩართულობა ადამიანების, ხო? რამდენად დიდი კონკურენცია. კონკურენციაში გულისხმობთ. მათ შორის იმას რამდენი ადამიანი იღებს ამაში მონაწილეობას? კი ბატონო, მონაწილეთა რაოდენობა სიმართლე გითხრათ ჩვენთვის წლიან წამლე მაინც ერთსა და იმავე რაოდენობაში ტრიალებს, იმიტომ რომ ჩვენ შეზღუდული ვართ იმ სივრცით, რასაც შეუძლია რომ უმასპინძლოს რამდენი ადამიანსაც შეუძლია უმასპინძლოს ამა თუ იმ ღონისძიების სივრცემ და სამწუხაროდ ერთ-ერთი ასე ვთქვათ გამოწვევა ის არის რომ თბილისს და საქართველოს არ აქვს მეორე მსგავსი სივრცე, რომელიც ხელმისაწვდომი იქნება ჩვენაირი ფესტივალისთვის, რომელსაც არ აქვს ასე ვთქვათ ძალიან დიდი და მასშტაბური დაფინანსება რაღაც სხვადასხვა სექტორის მხრიდან. ამიტომ მათ ჩვენი დამწყეთა რაოდენობა მუდმივად არის ხოლმე 500-დან 1000 ადამიანამდე, აი ამ რაოდენობაში მერყეობს, თუმცა რაც განსხვავდება წლიდან წლამდე არის დამწყეთა ჩართულობა ტექნოლოგიებში და მონაცემებში და ის თემები, რასაც განვიხილავთ. მაგალითად, პირველი რამდენიმე გამოშვება, როდესაც DataFest Tbilisi-ს მასპინძლობდით, მაშინ ჩვენი ძირითადი გზავნილი დამწყეებისადმი იყო ის, რომ მონაცემებზე ტექნოლოგიები არის მომავალი და მოდით მომავალი ჩვენი ეკონომიკური ზრდის და მოდით აი ამ თემებზე ვისაუბროთ, რა უნდა გაკეთდეს. თუმცა ბოლო წლებში უკვე ფრის ფოკუსი გადა შეიცვალა და ახალ კეს საუბრობთ როგორ უნდა გამოვიყენოთ მონაცემები. ანუ ის რომ მონაცემები ხელოვნური ინტელექტის ტექნოლოგიები არის არამხოლოდ მომავალი, არამედ უკვე ჩვენი აწმყო, ამაში ყოლა დარწმუნდა და ამიტომაც ჩვენი ასე ვთქვათ უფრო სიღრმეებში ჩავდივართ იმ თემებში, რასაც განვიხილავთ ხოლმე ფესტივალის განმავლობაში. აი მოდი ირაკლისთან გადავიდეთ. ირაკლი, თქვენი კომპანია მონაწილეობდა, თქვენი სტარტაპი მონაწილეობდა წლევანდელ DataFest-ში. მოგვიყევით თქვენი სტარტაპის შესახებ მათ შორის და რამდენად მნიშვნელოვანი იყო მნიშვნელოვანი ასეთ თავკრილობები თქვენ სტარტაპებისთვის. კი ბატონო, პირველ რიგში გეტყვით, რომ მე წარმოვადგენ ქართულ სტარტაპს DataMind-ს. DataMind-ი ეხმარება ბანკებს მონაცემთა მენეჯმენტში. მოკლედ რომ ახსნათ თუ ეს ყველაფერი რას ნიშნავს, ბანკებს რეალურად თავიანთი მონაცემები ვიცით, რომ ძალიან ბევრი მონაცემები აქვთ, თუმცა მონაცემების დამუშავება საკმაოდ პრობლემურია. იქიდან გამომდინარე, რომ სხვადასხვა მონაცემთა ბაზაშია გაბნეული აი ეს მონაცემები. ჩვენ რასაც ვაკეთებთ არის სრულ ავტომატიზაციას ამ მონაცემების ერთიან მონაცემთა საცავში გაერთიანებს. რის შემდეგაც შემდგომ ვაშენებთ აი ამ მონაცემთა საცავზე სხვადასხვა ანალიტიკურ საშუალებას, როგორიც არის მაგალითად რისკების მენეჯმენტის ავტომატიზაცია, მომგებიანობის კალკულაცია და ასევე რეგულატორული რეპორტინგის სრული ავტომატიზაცია.
ცხადია, დატაფესტი არის უნიკალური შესაძლებლობა ჩვენთვის, რომ პირველ რიგში წარმოადგინოთ ჩვენი სტარტაპი, ასევე გავიცნოთ ის ადამიანები, რომლებიც ასევე ჩვენ სფეროში არიან, ჩვენ სფეროში მოღვაწეობენ, გავუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილეები და ასევე გავიცნოთ ინვესტორები, რომლებიც ყველა სტარტაპისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. შესაბამისად, ეს არის სივრცე, ეს არის პლატფორმა, რომელიც არამარტო ჩვენ, არამედ ყველა სტარტაპს ეხმარება networking-ში, ახალი ურთიერთობების დამყარებაში და შესაბამისად უკეთესი შანსია წარმატების მიღწევის. ნინო, რა ფორმატით მიიღეს ფესტივალში მონაწილეობა სტარტაპებმა და თუ შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, როგორ თანამშრომლობენ მსხვილი ბიზნესი და სტარტაპები საქართველოში, თუ გვაქვს ამის კარგი მაგალითები? კი ბატონო, როგორც გითხარით, ფესტივალი არის სამდღიანი და აქედან ერთი დღე მთლიანად სტარტაპებს დაეთმო. ამ ერთი დღის განმავლობაში სტარტაპებმა რამდენიმე ფორმატით მიიღეს მონაწილეობა. პირველი ეს იყო მათ შეერთ 10-მდე სტარტაპი, რომელთაც საშუალება ჰქონდათ, რომ მთავარი სცენიდან თავიანთი სტარტაპები წარედგინათ ფართო აუდიტორიისთვის. ეგრეთ წოდებული pitching-ი, ანუ მოკლე პრეზენტაცია თავიანთი. კი ბატონო. ამის შემდეგ უკვე მათ მიეცათ საშუალება, რომ ფესტივალის სივრცეში ჰქონდათ თავიანთი მაგიდა, სადაც შესონების დროს უკვე დაინტერესებულ ადამიანებს შეეძლოთ მისულიყვნენ და ვთქვათ, უშუალო დაემყარებინათ კომუნიკაცია, უფრო მეტი კითხვა დაესვათ, გაეცვალათ სავიზიტო ბარათები და ასე შემდეგ. ამავდროულად ამ მესამე დღეს ჰქონდა ასევე რამდენიმე პანელური დისკუსია, სადაც მათ შორის ირაკლიმაც მიიღო მონაწილეობა და ეს დისკუსიები შეეხებოდა ძალიან მნიშვნელოვან თემას სტარტაპებისთვის. ერთ-ერთი თემა იყო ინვესტიციების შესახებ. აი ამ პანელზე მოხდა იმის განხილვა, თუ რა გზას გადის სტარტაპი იდეის ინიცირებიდან უკვე იმ დაფინანსების მოზიდვამდე, რაც საჭიროა იმისათვის, რომ ის გადაიქცეს უკვე მსხვილ შემდგარ სტარტაპად და უკვე ბიზნესად. და ამ პანელში ყავდა პანელზე ყავდა წარმოდგენილი როგორც სტარტაპების მხარე, ასევე ინვესტორების მხარე და მოხდა აი ამ თემებზე დისკუსია, გამოცდების გაზიარება და იმედი მაქვს, რომ ინსპირირება, საგონების მიცემა დარბაზში მყოფი ახალბედა და სტარტაპებისთვის, რომ ეს გზა არის საკმაოდ რთული, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც წარმატება, ასე ვთქვათ, ღირს იმისთვის, რომ ეს რთული გზა გავიაროთ, რასაც დაფინანსების მოძიება ქვია. მეორე პანელი, რასაც უმასპინძლად ფესტივალზე, ეხებოდა უკვე ბიზნესებისა და სტარტაპების მიერ მონაცემების და ხელოვნური ინტელექტის ეთიკურად და საერთაშორისო რეგულაციების დაცვით გამოყენებას. ეს თემა მნიშვნელოვნად მიუჩნიეთ წინ წამოწიეთ პროგრამაში, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ გავხვდეთ ევროკავშირის ნაწილი და ევროკავშირში ახლა მიმდინარეობს ძალიან დიდი ჯაბას და დისკუსია იმაზე, თუ როგორ უნდა მოხდეს რეგულირება ხელოვნური ინტელექტის და მონაცემების გამოყენების. ფილოსოფიური ნახევრად მათ შორის. ნამდვილად, თუმცა ამავდროულად ჩვენ სტარტაპებს გვინდა მივაწოდოთ ინფორმაცია და ასევე წავახალისოთ, რომ იფიქრონ გლობალურად. ანუ ამ წუთა საქართველოში ბევრი რაღაც არ არის რეგულირებული და ასე ვთქვათ, არის უფრო ეს ველური პირობები, რაც ერთი მხრივ კარგია, იმიტომ რომ რეგულაცია ხელსაც აყოვნებს ასე ვთქვათ ინოვაციას. მაგრამ მეორე მხრივ, როდესაც საუბარი არის მასშტაბირებაზე შენი სტარტაპის, თუ კი მხოლოდ ადგილობრივი რეგულაციების ჭრილში იწყებს შენს ბიზნეს მოდელზე ფიქს, შენ პროდუქტზე ფიქს, მე უკვე მასშტაბირებაში ეკეშლება და სწორედ აი ეს დისკუსია იმას ემსახურებოდა, რომ ერთი მხრივ გაეგოთ ბიზნესებს და სტარტაპებს, თუ რა ხდება ამ მხრივ ამ წუთას და როგორია ასე ვთქვათ ის გრძელვადიანი პერსპექტივა, რა საკითხები განიხილება, რა ფილოსოფიური კითხვებია წამოჭრილი და რისი მოლოდინი შეიძლება გქონდეს უახლოეს მომავალში. აი შესაძლოა ვთქვი, რომ ჩვენ კი ვართ ღარიბი ქვეყანა, მაგრამ ეს ტექნოლოგიები გვაძლევს საშუალებას, რომ პირიქით დავეციოთ და გავუსწროთ კიდეს დიდარ ქვეყნებს. მოდით აი თბილისის პოტენციალზე რომ მოგვიყვე, მათ შორის ამდენად აქვს თბილისის პოტენციალი, რომ მართლა გახდეს ერთგვარი რეგიონალური ჰაბი სტარტაპების მიმართულებით და ახალი ტექნოლოგიების მიმართულებით. სწორედ მაგრძმენით დავიწყეთ დაფუძნებელი თბილისი, როგორც საერთაშორისო ფესტივალი 7 წლის წინ, იმიტომ რომ გვჯერა, რომ ჩვენ აღმოსავლეთ ევროპისთვის და ცენტრალური აზიისთვის გვაქვს ის პოტენციალი, რომ ეს ადგილი თბილისი გახდეს თავშეყრის ადგილი პირველ რიგში იმისათვის, რომ ერთმანეთს დაუკავშირდნენ მონაცემებით დაინტერესებული ადამიანები. ერთი მხრივ პოლიტიკური მდგომარეობაც განაპირობებს ამას, იმიტომ რომ მოგეხსენება, ჩვენი უშუალო მეზობლებიდან მხოლოდ საქართველო არის ადგილი, სადაც თავისუფლად ჩამოვლენ და ერთმანეთს დაუკავშირდებიან ჩვენი, რა ვთქვა, უშუალო მეზობლები. და მეორე მხრივ ასევე ის ჩვენი მისწრაფება მუდმივად გამვითარებისკენ გულისხმობ community-ის დონეზე, იმ აი ახალგაზრდა სტარტაპების დონეზე, ბიზნესების დონეზე, რომლებსაც მუდმივად აქვთ სურვილი, რომ რაღაცა სიახლეები დანერგონ. მეცაც გეტყვით, მე მგონია, რომ ამავდროულად ჩვენ როგორც პატარა ქვეყანას გვაქვს საშუალება, რომ რაღაცები მალევე დავტესტოთ ჩვენს ქვეყანაში. ნუ ამაზე შეიძლება ვიდაოთ, მაგრამ მგონია, რომ ახლა ეს პოინტი შემთხვევაშიც ერთ-ერთი ფაქტორი შეიძლება ისიც იყოს, რომ მარტივად ხება რაღაცების გაციფულება მაგალითად. აი ესეთი საინტერესო ფაქტი რომ მოვიყვანოთ, როდესაც Apple Pay Apple-ის პროდუქტებით გადახდის განხორციელება, ეს ტექნოლოგია შემოვიდა საქართველოში, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ჰქონდა ქვეყანას
ჩამოტურთების საშუალებით. ანუ ეს გვაჩვენებს იმას, რომ ჩვენ როგორც მომხმარებლები ვართ მიდრეკილები სიახლეების სწრაფად დანერგვისკენ და ეს მაძლევს სწორედ იმეც და ასე ვთქვათ, მარწმუნებს, რომ მართლაც გვაქვს ინოვაციების სწრაფად ათვისების და დანერგვის საშუალება. თუმცა გარკვეული გამოწვევები გვაქვს იმისთვის, რომ რეალური შედეგები დავდოთ. რეალური შედეგებში გულისხმობ თუნდაც რაღაც აი რამდენიმე წარმატებული სტარტაპი, რომელიც გახდა უნიკორნი, რომელიც მოიპოვა ძალიან დიდი დაფინანსება და მისი შეფასება გაიზარდა და მიაღწია მილიარდს და ასე შემდეგ. ამაში ჩემი აზრით ხელს გვიშლის პირველ რიგში ის, რომ ღარიბი ქვეყანა ვართ, როგორც შენ ახსენე, და ის ძალიან ბევრი ფული არტრიალებს იმისათვის, რომ ექსპერიმენტებში ჩაიდოს, რაღაც არ ვიცი, ინვესტორებმა მისცენ სტარტაპებს და იმ განწყობით, რომ შეიძლება ეს სტარტაპი გაფეილდეს, ანუ ვერ გახდეს წარმატებული, მაგრამ არა უშავს, ეს არის პროცესის ნაწილი, იმიტომ რომ ყველა სტარტაპი წარმატებული ვერ იქნება. მეორე მხრივ, განათლების სისტემაც ასე ვთქვათ, არ არის ისე ინსტიტუციონალიზებული, რომ წარმატებას განაპირობებდეს. მეტნაკლებად წარმატებული ბიზნესები თუ სტარტაპები უფრო მეტად არიან ასე ვთქვათ თვით ავლაზე და თვით мотиваციაზე დამოკიდებულები და ასე ვთქვათ, ესეც არის გარკვეული სირთულე. აი ამ პრობლემების მოგვარებას და რაღაც კუთხით ხელშეწყობას ემსახურება ჩვენი ფესტივალიც, რომ რაღაც კუთხით წავახალისოთ იგივე ის ხალხი, ვინც ვისაც აქვს გარკვეული კაპიტალი, მაგრამ შეიძლება ცოდნა არა აქვსო ტექტალი, მაგრამ შეიძლება ცოდნა არა აქვსო ტექნოლოგიურ სტარტაპებში ჩადოს ფული და მათთვის უფრო ნაკლებად სარისკოა, მაგალითად არ ვიცი, რაღაც ახალი корпуსი აშენდეს და აი ესე მოხდეს, მე გუგება ამ თანხის, კი ბატონო. და ჩვენ აი ამ ინვესტორების თავმოყრით, წარმატებული кейსების გაზიარებით, შემთხვევების გაზიარებით, აი მაგ შთაგონების მიცემას ვცდილობთ, რომ საბოლოო ჯამში შეიძლება იყოს მაღალ რისკიანი, მაგრამ მოგება იქნება გაცილებით უფრო დიდი, თუ კი და როცა ეს სტარტაპები გახდებიან წარმატებულები და ჩვენ გვჯერა, რომ ქართულ სტარტაპებს, მათ შორის დათა მაინც, ამის პოტენციალი ნამდვილად აქვს. ხო, აი მე და ირაკლის ვკითხო იგივე კითხვა. თბილისის და ჩვენი ქვეყნის პოტენციალთან დაკავშირებით, რომ თქვენ სწორედ აი ამ მიმართულებიდან შეგიძლიათ შეაფასოთ რა არის ჩვენი პლუსი და რა არის ჩვენი მინუსი. რომ თავად ხართავ საქმეში, ხო? კი ბატონო, ცხადია, ორივე მხარეს გვაქვს გარკვეული პლუსები ერთ მხარეს და გარკვეული მინუსები მეორე მხარეს. მოდი დავიწყოთ კარგით. კარგი არის ის, რომ საქართველოში ნინოც უბრალოდ ამას საუბრობდა, ნამდვილად გვაქვს მიდრეკილება სიახლეების მიღებლობასთან დაკავშირებით. გვიყვარს სიახლეები, ასევე საზოგადოება მზად არის ამ სიახლეებისთვის, ბევრი ტექნოლოგიური ტექნოლოგიით დაინტერესებული პიროვნება, რაც ცხადია, კარგია. თუმცა მეორე მხარეს ასევე ჰაბი რო გახდეს თბილისი, ესეც შესაძლებელია, იქ და გამდინარე რომ ყველა მეზობელთან, ნუ გარკვეულ მეზობელს არ გულისხმობ, ცხადია, კარგი ურთიერთობა გვაქვს და შეგვიძლია რომ მიმოცვლა გქონდეს მაგთან გარკვეული ინფორმაციები, ასევე ურთიერთობების, ბიზნესების და ასე შემდეგ. თუმცა რამდენიმე ნეგატიური ფაქტორიც არსებობს. ერთ-ერთი ცხადია არის ის, რომ საქართველოს ბაზარი თვითონ, ეკონომიკური ბაზარი საკმაოდ პატარაა. შესაბამისად, სტარტაპის აქსელერაციისთვის, სტარტაპის გაძლიერების და growth-ს, რასაც ვეძახით, საქართველოს ბაზარი საკმარისი არ არის. აქედან გამომდინარე, ყველა სტარტაპი მიისწრაფვის საერთაშორისო ბაზრებისკენ. ეს იქნება ამერიკის შეერთებული შტატები, ევროპა თუ აზია. მაგრამ ცხადია ის, რომ უმეტესობა სტარტაპი ცდილობს გაცდეს საქართველოს ფარგლებს. თუმცა ამ გაცდენაში ყველა სტარტაპს ესაჭიროება ინვესტიცია. ეს დაუწერელი კანონია, ასე ვთქვათ. კი ბატონო, და ამ ინვესტიციების მოზიდვა ჩვენთან სამწუხაროდ მარტივად არ ხდება. პირველი, იმიტომ რომ ყავს სასახარულო, ჩვენ და სასახარულო შეიქმნა საქართველოს აქსელი არსებობს, ანგელოს ინვესტორთა კლუბი, რომელიც უკვე აინვესტებს ქართულ სტარტაპებში და ძალიან მისასალმებელია და თუმცა გაცილებით მეტი ფინანსური რესურსი სჭირდება საქართველოს სტარტაპებს, ისევ საქართველოდან იმისთვის, რომ გაცდნენ ფარგლებს. ამის გამო ქართულ სტარტაპებს გვიწევს, რომ ინვესტიციები მოვიზიდოთ უცხო ქვეყნებიდან, უცხო ინვესტორებიდან, რაც ცხადია ართულებს უფრო პროცესს. თუმცა შესაძლებელი არის მაინც. და აი ბოლო კითხვას დავსვამ, მე საკითხი ახსენეთ, იმიტომ რომ ახალ ტექნოლოგიებს მოყვება ახალი წესებიც და ახალი რეგულაციებიც, თუ როგორ უნდა დავინახოთ ეს ტექნოლოგიები და როგორ უნდა გამოვიყენოთ, ხო? ხელოვნური ინტელექტის ეთიკის და აი ამ რეგულაციებთან დაკავშირებით მინდა კითხო. რამდენად ვიცით დღეს, რადგან არის ჩამოყალიბებული წარმოდგენა იმაზე, როგორი უნდა იყოს ეს ეთიკური ჩარჩოები, როცა ვსაუბრობთ ხელოვნურ ინტელექტზე და თანამედროვე ტექნოლოგიებზე? ანუ თუ საქართველოს ავიღებთ, საქართველოში ჯერ ამ ეტაპზე ჩემი აზრით არ არის ამ მიმართულებით დაწყებული მსჯელობა ისეთ სიღრმეებში, რაც საჭიროა, და გარდა ამისა მე მგონია, რომ ჩვენ არ გვაქვს ფუფუნება, რომ ჩვენი საკუთარი წესები შევქნათ, იმიტომ რომ ვარ ძალიან პატარა ქვეყანა, ძალიან პატარა ბაზარი, როგორც ირაკლიმაც ახსენა, და ასე ვთქვათ, ჩვენ ჩვენი წესებით ვერ ვიმოქმედებთ. ამ შემთხვევაში მე მაინც ყურადღებას გავამახვილებდი იმაზე, თუ რა ხდება ამ მხრივ ევროკავშირში და საით მიმდინარე, რა მიმართულებით ხდება ამაზე მსჯელობა
მნიშვნელობა, და ნუ იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე ჩვენც მოვექცევით იმ ევროკავშირის ჩარჩოებში, ჩვენი ასე ვთქვათ, პოლიტიკური მისწრაფებებით და სწორედ ამიტომ ამ ეტაპზე არ არის ჩამოყალიბებული. მე გეტყვით ასე ვთქვათ, რაში რა დილემური მნიშვნელობა მიმდინარეობს. ერთი მხრივ ევროკავშირი ვიცით, რომ ძალიან დიდ პატივს სცემს ადამიანის უფლებებს, მათ შორის ჩვენი პირადი მონაცემების დაცულობას და იმას, რომ ჩვენი ის მონაცემები, რასაც ვქნით, იქნება ეს ტელეფონის მოხმარება თუ რაღაც სხვა ძალიან ბევრი ციფრულ ტექნოლოგიასთან ურთიერთობისას, არ მოხდეს მათი უხეშად გამოყენება ჩვენი ნებართვის გარეშე. მაგრამ მეორე მხრივ, იმისათვის, რომ ხელოვნური ინტელექტის და მონაცემებზე დაფუძნებული ბიზნესები, სერვისები და პროდუქტები გამოთადეს, ძალიან დიდი მოცულობის მონაცემებია საჭირო. ანუ რაღაც ეს დილემური საკითხი არსებობს, სად გადის ეს ზღვარი. არსებობს ასევე მოსაზრება იმაზე, რომ თუ დავუშვათ ჩემი არ შექმნილ მონაცემებს იყენებს ბიზნესი, მაშინ მეც უნდა ამით რაღაც ბენეფიტი მივიღო. თუმცა მეორე მხრივ, რა ხდება, ეს მონაცემები ასაზრდოებს ინოვაციას და არსებობს ქვეყნები და რეგიონები, სადაც ნაკლებად ხდება აი ამ პირად მონაცემების დაცულობაზე აქცენტი. მაგალითად, გავიღოთ ჩინეთი და ჩინეთის ბაზარი და ჩინური ტექნოლოგიები, და ამ შემთხვევაში მათ აქვთ გარკვეული კონკურენტული უპირატესობა, რომ აჯობონ და გაუსწრონ წინ იმ ევროპულ თუ რაღაც დასავლურ ტექნოლოგიებს, რაც რეგულაციების გამო შეიძლება დაყოვნეს. ამიტომ ძალიან დიდი, ასე ვთქვი, რთული დილემური кейსი არსებობს. ახლა რო სად გავიდეს ის ვიწრო ზღვარი, რომ ერთ მხრივ არ შეეშალოს ხელი ინოვაციას და მეორე მხრივ ადამიანის უფლებების და მათი პირადი მონაცემების დაცულობა იყოს შენარჩუნებული. ამ ახამაზე არ მაქვს მე ცხადი ესეთ ზუსტად ჩამოყალიბებული პასუხი, რაც ვიცი არის, რომ ჩვენც უნდა ჩავერთოთ ამ დისკუსიაში და რაღაც მოულოდნელად მივახოთ. კი ბატონო. უმეტეს მადლობა, წარმატებებს გისურვებთ ორივეს. ჩვენ საუბრობდით თანამედროვე ტექნოლოგიებზე, იმაზე თუ რამხელა რესურსი არის თანამედროვე ტექნოლოგიების მიმართულებით და ბოლოთვეების მთავარი აღმოჩენა ბევრი ადამიანისათვის იყო ხელოვნური ინტელექტის დახმარებით ძალიან ბევრი აპლიკაცია შეიქმნა, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ ხელოვნურ ინტელექტთან დაახლოა ძალიან ბევრი ადამიანი, დაგვანახა ის, თუ როგორი შეიძლება იყოს ეს სამყარო და რისგან შეიძლება ეს სამყარო შედგებოდეს. სწორედ ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებით ვისაუბრებთ ჩვენ შემდეგ სტუმართან ერთად, გიგი გიორგაძე, საქართველოს ხელოვნური ინტელექტის ასოციაციის თავმჯდომარე იქნება ჩვენი სტუმარი, რომელთანაც ამ თემებზე ვისაუბრებთ. სხვა შორის აღსანიშნავია, რომ უკვე ასეთი ასოციაცია რო შეიქმნა, აღსანიშნავია, რომ უკვე მნიშვნელოვანია ეს საკითხი. გიგი, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. გიგი, მოდით პირველ რიგში მოგვიყევით იმაზე, რატომ შექმნით ეს ასოციაცია, რას ემსახურება ეს ასოციაცია, ჭირდება თუ არა ხელოვნური ინტელექტის ასოციაცია? მადლობა პირველ რიგში დაინტერესებისთვის. მე მგონია, რომ აი ნინო რადეც ისაუბრა, მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანას აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, რომ ამ მიმართულებით გახდეს ჰაბი და ეს ვაჩვენეთ ქართველებმა, როცა წელს 2023-ში IT სერვისების ექსპორტმა მილიარდ დოლარს მიაღწია. ბევრი მიზეზის გამო, მათ შორის უცხოელები შემოვიდნენ, მაგრამ საქართველოს მაჩვენა, რომ ტექნოლოგიების მიმართულებით, როგორც სიახლეების ათვისების, ასევე ამ სიახლეების ექსპორტის დიდი პოტენციალი გვაქვს. და ეს მიმართულება ერთ-ერთი, რომელიც ასევე პოტენციალი დიდი გვაქვს ქართველებს, არის ხელოვნური ინტელექტი, მონაცემთა მეცნიერება და ასოციაცია ამ საქმეს ჭირდება ზუსტად იმისთვის, რომ ის ცალკეული ძალისხმევები, რომელსაც სხვადასხვა ორგანიზაციები ან ადამიანები აკეთებენ იმისთვის, რომ ქართული ხელოვნური ინტელექტი განვითარდეს, რაღაცნაირად ერთი ქოლგის ქვეშ მოექცეს და ამისთვის უფრო გაძლიერდეს და მათ შორის პროფესიონალებს, ამ სფეროს პროფესიონალებს ჰქონდეთ სივრცე, სადაც ერთმანეთს საუბრებენ და თვითონ დაელაპარაკებიან ბიზნესებს, სახელმწიფოს, მოსახლეობას, ადამიანებს და ამისემენ საშუალებას, რომ ყველა მიცოდეს, რა პოტენციალი აქვს საქართველოს ხელოვნური ინტელექტის და მონაცემთა მეცნიერების მიმართულებით, მათ შორის რეგულაციები გქონდეს სწორი, მათ შორის ბიზნესებმა იცოდნენ რა შესაძლებლობებია და ადამიანებმა. ხელოვნური ინტელექტის გავლენაზე რო ვისაუბროთ გლობალურ ეკონომიკაზე, რას ცვლის გლობალური ეკონომიკისათვის ხელოვნური ინტელექტი? იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ მთელი რიგი პროფესიებისა ისე სწრაფად შეიძლება გაქრეს, რომ ვერც დავაკვირდეთ გაჩენასთან ერთად მალევე გაქრეს, ხო? და ზოგადად დღეს აზრს კარგავს პროფესიის არჩევა, შეიძლება ასეც კი ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტის პირობებში. აი მოგიყევით მათ შორის ამ გავლენაზე ჯერჯერობით რაც ვიცით. ხო, მოკლედ თავარი დილემა არის ეს, რასაც გააქროს ხელოვნური ინტელექტი, იმას დააკომპენსირებს თუ არა თავად ხელოვნური ინტელექტი ეკონომიკაში. და ამაზე მოსაზრებები ნელ-ნელა ცოტა უფრო სკეპტიკური ხდება. მაგალითად, ბილ გეიტსის მოსაზრება არის და ბევრი სხვა წამყვანი ლიდერის, რომ შეიძლება უფრო სწრაფად მოხდეს ჩანაცვლება სამუშაოების, ვიდრე ხელოვნური ინტელექტი დააკომპენსირებს ამ
კეთილდღეობას და აქ ერთადერთ გამოსავლად ყველგან ყველა კონფერენციაზე, მაგალითად ვებ სამიტი იქნება თუ ყველა კონფერენცია სადაც ამ თემაზე საუბრობენ, ამბობენ რომ ერთადერთი გამოსავალია ამ მთელი ცვლილებებიდან ეს არის ეგრეთ წოდებული რესკილინგი, ანუ ადამიანებმა უნდა შეიძინონ ახალი უნარები, იმ უნარების საპირწონეთ, რომლებიც ხელოვნური ინტელექტის გამო გახდება რაღაც ნაკლებად მოთხოვნადი ან არარელევანტური. ეს არის მთავარი გავლენა. თუმცა ხელოვნური ინტელექტი ბევრ ბიზნეს და სტარტაპს აძლევს საშუალებას, რომ უკეთ აკეთოს თავის საქმე, უფრო ოპტიმალურად, ნაკლები ხარჯით და უფრო ეფექტურად. მოდით თქვათ ასევე საქართველოს შემთხვევაში, რა უნდა შეიცვალოს მათ შორის განათლების სისტემაში, რა უნდა ვასწავლოთ სხვა მომავალთაობას, ისეთი რომ აი ეს უნარები განუვითარდეთ. იმიტომ ფაქტია, რომ ყველაზე დიდი გავლენა ხელოვნური ინტელექტის შემოსვლას მთელ მსოფლიოში, სწორედ განათლების სისტემაზე უნდა ქონდეს, იმიტომ რომ ჩვენ საერთოდ სხვანაირად უნდა შევხედოთ იმას, რა უნარები შეირდება ადამიანს. განათლებაზე ვფიქრობ, რომ ორნაირი გავლენა აქვს. ერთი თავად განათლების მიწოდებაზე აქვს გავლენა და ბევრად უფრო ხელმისაწვდომს პერსონალურ ხდის განათლებას, მაგალითად თუ რაღაც უნივერსიტეტში ან სკოლაში ადამიანმა განსაზღვრულ პროგრამას უნდა გაყვეს ადამიანი, ხელოვნური ინტელექტის და ონლაინ სწავლების საშუალებით შეუძლია რომ მოდიფიკაცია გააკეთოს ისე როგორც მას თავად უნდა სწავლა. ეს ერთი და საქართველოსიც მეტი, მათ შორის პოლიტიკის დონეზე მეტი მიმღეობა უნდა გქონდეს ონლაინ სწავლების მიმართ, რაც მნიშვნელოვანია და მეორე არის რომ ორი უნარი ჩემი აზრით არის თავი რომელიც სკოლებმა და შემდეგ უნივერსიტეტებმა უნდა მისცენ ადამიანს. პირველი ეს არის ტექნოლოგიებთან მუშაობის, ტექნოლოგიების ათვისების უნარი. ეს არის თავი უნარი ყველა კვლევით დაწყებული ჰარვარდიდან დამთავრებული სხვა კვლევით ცენტრებით, ამ ყველამ რო ტექნოლოგიებთან მუშაობის მათი ათვისების უნარი არის თავი და მეორე ეს არის სწავლის უნარი. ანუ სწორად ისწავლო ახალი რაღაცები, იმიტომ რომ ყოველ ორ წელიწადში ერთხელ ახალი ტექნოლოგია გამოვა, რომელიც შეცვლის შრომის ბაზარზე რაღაც ლანდშაფტს და ადამიანის თავი უნარი იქნება ამ სიახლესთან ადაპტირება. ანუ ორი უნარი სიახლეებს შევეჩვიოთ და ვიმუშაოთ ტექნოლოგიებთან. მოდით ვისაუბროთ ეთიკურ საკითხზე, ეთიკურ ნაწილზე. ამ ყველაფერს ახლა წინა სტუმრებთან ვისაუბროთ ამაზე, მათ შორის თქვენ როგორ ხედავთ ამ საკითხს? სად არის დღეს ამ საკითხის რეგულირების საკითხი მსოფლიოში და ამიტომ მნიშვნელოვანი იქნება ეს მათ შორის ჩვენი ზომის ქვეყნებისთვისაც, რომ ზუსტად გვესმოდეს მნიშვნელობა იმ შეზღუდვებისა, რაც დასაწესებელი იქნება აუცილებლად. ხო, ეს დილემა, რაზეც ნინო მისაუბრა, მოკლედ საქართველოში აქტუალურია, მაგრამ მთავარი პრობლემა, რომელზეც საუბარი მიდის, არის რომ ის ვინც არეგულირებს, არ იცის რას არეგულირებს. და შესაბამისად ეს მთავარ გამოწვევას ქმნის და აქ თვითონ კომპანიების როლი იზრდება, რომლებიც თვით რეგულაციას მიმართავენ. მაგალითად Google-იც, Microsoft-ით, Microsoft-იც შიდა ეთიკურ პოლიტიკას ავითარებენ, რომელიც ფაქტურად რომელიც საფუძვლად გამოდგება სახელმწიფო დონეზე რეგულაციისთვის ჩემი აზრით და კომპანიებს აქ მგონია რომ მეტი წამყვანი როლი ექნებათ, როცა მსოფლიოს მასშტაბით რეგულაციებზე საუბარი. საქართველოს რაც შეეხება, ასოციაციაში წარმომართულებით ვაპირებთ რომ ვიმუშაოთ, მათ შორის ლობირება გავაკეთოთ, სწორი რეგულაციები როგორი იქნება, ის კი არა რომ თქვათ ევროკავშირიდან ავიღოთ GDPR-ი რომელიც თავარი რეგულატორია და გადმოუწეროთ ქართულად. ეს ქართულ სტარტაპ ეკოსისტემას შეაფერხებს. ამიტომ აქ მგონია რომ საქართველოს ყველაზე კარგი შეიძლება ჯერჯერობით იყოს რომ ცოტახანი არაფერი არ ვაკეთოთ, მაგრამ ეს სამუშაოა, საფიქრალია, მაგრამ არა მხოლოდ მაგალითად პოლისი მეიქერების, არამედ კომუნიტის, პროფესიონალების და ასოციაციის მიზანი ერთ-ერთი არის რომ ეს ხმა პოლიტიკის შემქმნელებამდე მიიტანოს რაც ორგანიზებულად და სისტემურად. როცა ვსაუბრობთ მომავლის პერსპექტივაზე, რა არის ის ძირითადი ტენდენციები, რასაც აი უახლოეს წლებში მათ შორის პროფესიების მიმართულებით შეცვლის ხელოვნური ინტელექტი, მათ შორის რა უნდა ურჩიოთ მომავალთაობას? მომავალთაობას უნდა ურჩიოთ, რომ მიუხედავთ იმისა, რა პროფესია, ხო, არაირჩიონ ალბათ ესე პირდაპირ რო ვთქვათ, არაირჩიონ პროფესია, რომელიც მარტივად ავტომატიზებადია, რომელშიც კრეატიულობა ნაკლებია, იმიტომ რომ ყველაფერი ასეთი უფრო მოწყვლადია ხელოვნური ინტელექტით ავტომატიზებისკენ. ყველაზე მარტივი ცხადი ეს არის სერვისული საქმე, მაგალითად როგორიც არის call center-ის ოპერატორი იქნება თუ კონსულტანტი, ეს ყველაზე მარტივად ავტომატიზებადია და ადამიანებს დაგვჭირდება ავირჩიოთ პროფესიები, რომლებშიც მეტი კრეატივია, მეტი ფიქრია, იმიტომ რომ ჯერჯერობით კრეატიულობა რჩება ადამიანის თავარ კონკურენტულ უპირატესობად, ადამიანის დომენად, რომელშიც ხელოვნური ინტელექტი ისეთი ძლიერი და წარმატებული უახლოეს მომავალში მაინც ვერ იქნება. ამიტომ თავარი არის რომ ისეთ პროფესიები აირჩიონ, მათ შორის ახალგაზრდებმა, რომელშიც ადამიანის ფიქრის და იქ თავის გამოვლენის საშუალება მეტია. და სხვა შორის ძალიან საინტერესო მოსაზრება მოვისმინე, რომ შეიძლება
ფილოსოფოსები, რომლებიც ახლა ცოტა ისეთ პროფესია ხო, ფილოსოფია არა პრაქტიკულად აღიქმება, ფილოსოფოსები გახდნენ ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროფესიის წარმომადგენლები, ამას ამბობენ. საერთაშორისო აზრი ესეც არსებობს, იმიტომ რომ აი ეს ადამიანური ფიქრი როგორ გაყვება ტექნოლოგიებს, ვიღაც ამაზე უნდა იფიქროს. ეს შეიძლება იყოს ფილოსოფოსებიც კი. თქვენი ასოციაციის როლი როგორ წარმოგიდგენთ საქართველოში მათ შორის ამმართველობის ცოდნის გამრავლებაში და გავრცელებაში? სამი მიზანი დავისახეთ ჩვენ და იმ მნიშვნელოვან ადამიანებმა, რომლებიც დაფუძნებლები არიან ასოციაციის. პირველი ეს არის, რომ მოსახლეობაში გავზარდოთ AI წიგნიერება, ანუ ხელოვნური ინტელექტის წიგნიერება, რომ ყველა მიცოდეს, როგორ შეუძლიათ გამოიყენონ თავის საქმეში. ადამიანებმა, მოსახლეობა. მეორე ეს არის მუშაობა ბიზნესთან, იმიტომ რომ ქართულ ბიზნესს ახლა არ აქვს მკაფიო წარმოდგენა, როგორ შეუძლიათ ის მონაცემები, თუნდაც მაგალითად რითელ საცალო ვაჭრობის სექტორს აქვს უამრავი მონაცემი, მაგრამ არ ფიქრობს, როგორ შეიძლება ამის გამოყენება უკეთესი ბიზნეს პროცესებისთვის. ანუ ბიზნესებთან მუშაობა და ბიზნესებისთვის განათლების ცოდნის გაზიარება არის მეორე მნიშვნელოვანი ამოცანა, რომელსაც სხვადასხვა ფორმატებით, კვლევებით, საჯარო შეხვედრებით, კონსალტინგით, კონსულტაციებით ვაპირებთ. და მესამე ეს არის თვითონ სფეროს პროფესიონალების უწყვეტი პროფესიული განვითარება. მაგალითად, სომხეთი არის ძალიან წინ ამ მიმართულებით, იქაური დაფესტი ძალიან კარგია და იქაური კომუნიტი არის ძალიან ძლიერი. ჩვენც გვაქვს ეს პოტენციალი, თუ ამ ცოდნას სფეროს პროფესიონალების შიგნით რაღაც ორგანიზებული სახე მიეცემა ამ ცოდნის გაზიარებას და ჩვენ ვიმუშავებთ უცხოელებთან, დავწერთ და გამოვაქვეყნებთ და გავარჩევთ კვლევებს და ვიმუშავებთ იმაზე, რომ ქართული ხელოვნური ინტელექტი განვითარდეს. ამას ჭირდება ორგანიზებული მიდგომა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. გიგი გიორგაძე, საქართველოს ხელოვნური ინტელექტის ასოციაციის თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი. ამით ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკი დასრულებულია და მცირე სარეკლამო ჭრის შემდეგ დაგიბრუნდებით. We'll be right back.